ოი იმიტომ რომ მას ნებისმიერ დროში მიდის აკრძალული ძალიან ბევრი ფონზე მიუხედავად ამ ფონზე არ მოხდეს კიდე გა საინტერესო თემებზე იყო ლაპარაკი კონსტიტუციის უხრების განხილვა იყო განსაკუთრებით მიწის საკითხი ფიგურირებდა მოსახლეობას აინტერესებს თვითონ რა ფორმით რა ზომით და როგორ მიიღოს მონაწილეობას არჩევნებში ვის აირჩევს თვითონ ეს საკითხები მწვავე თავდას პარლამენტშიც ქვეყანაშიც ბატონო და ეს განხილვა იყო მისაღები ბატონო და მივესალმე მაგო ფილმი მიდის მაინც ამა როგორც კონსტიტუციური ტიპზე და ეს ყველა ფანდებს ხეთქება სადმე იმიტომ რაღაცა გინდა იმისგან რომ თქვენიცით რომ საქართველოში მიმდინარეობს საერთო სახალხო განხილვა იმ საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით რომელიც მოამზადა სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიამ და სწორედ ამ ფორმატის ფარგლებში ჩემი ინიციატივით ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში დღეს მექნება სამი შეხვედრა თავად ლაგოდეხში, ოდმისკაში და ვარდისუბანში და მოსახლეობასთან ვისაუბრებ ზუსტად იმ ცვლილებებთან დაკავშირებით რასაც ჩვენი გუნდი გეგმავს ამ საკონსტიტუციო ცვლილებების კუთხით და ამავდროულად აღსანიშნავია ის გარემოება რომ ხალხი საკმაოდ აქტიურად არის ჩართული ამ პროცესებში კითხვებიც ჰქონდათ დავიანთი მოსაზრებებიც გააჩნდა სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით განწყობა არის დადებითი რა თქმა უნდა აინტერესებს მიწის საკითხთან დაკავშირებული პრობლემები ანუ ეს გასხვისება უცხოელებთან დაკავშირებით და ეს ახსენი და საკმაოდ სრულად მივეცით ინფორმაცია ასევე აინტერესებს არჩევის წესი როგორც ამაჟორიტორი სისტემის ასევე პრეზიდენტის პირდაპირ და არაპირდაპირ წესით არჩევის საკითხი და ასევე აინტერესებს თუ როგორი იქნება თავრობის როლი აი ამ კონსტიტუციური ცვლილებების მერე იმიტომ რომ იციან რომ ყველაზე ძლიერი ამ შემთხვევაში იქნება საქართველოს თავრობა და როგორ განხორციელდება რა სტატუსით იქნება წარმოდგენილი მომავალ კონსტიტუციაში აქედან გამომდინარე მე კიდევ მინდა ხაზი გავუსვა იმას რომ ახალგაზრდების ჩართულობაც არის და ეს საკმაოდ სასიხარულოა ჩემთვის და ზოგადად ლაგოდეხის საზოგადოებისთვის